გამარჯობა ჩემო მეგობრებო. მე დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი გარდერობის ნაწილი. ეს არის ესეთი მაიკა. დისკოთეკაზე შესაძლებელი. დისკოთეკაში უფრო სწორად. ასევე მაქვს ესეთი ქურთუქი ლეოპარდის ტყავის. ასევე გველის ტყავის. კიდევ ლეოპარდის კაბა მაქვს, ძალიან მომწონს. პრინტები ცხოველების. ასევე მაქვს ესეთი სამამოს კაბა, საბანკეტო და რაც დასანიშნად და ასე შემდეგ. ასევე ამას მოყვება თავისი მოსაცმელი, აგერა ესეთი და კლავები მოყვება ამას ესეთი და თითზე იცმევა ეს. ასევე მაქვს ეიგონის კაბა ესეთი. ასევე ლუი ვიტონის მასური. ასევე ესეთი კაბა რესტორანში ჩასაცმელად და რამატო. ასევე დოლჩე გაბანას შორტი. ესეთი ზედა ესეთი ესეც რესტორანში და დავის ასე მაგ ძალიან მომაზრი კორსეტი. ასე ესეთი კაბა ორჩა ჩემო მეგობრებო, ამჯერად მომავალ შეხვედრამდე.